გამარჯობათ. ამ ვიდეოში განვიხილავთ პროგრამა Total Image Converter-ი. აქ ვასახელებ ის ღეშას მარტნო, ღეშას მოხდება მისი გადმოწერა. კარგი, გადმოწერია და დავიწყოთ მისი ინსტალაცია. ავირჩევთ ენა იყოს რუსული, ოკეი. далее. აქ ავირჩევთ ადგილს, სადაც გვინდა მისი ინსტალაცია. Далее. Далее установить. ნუ აქ ყველაფერი მარტივად ხდება. მისი მიკონი ეს გამოვიყენებ და გავუშვათ პროგრამა. არის პროგრამა ჩართულია, ავირჩევთ ჩვენ დასასრული ფოტო, რომელზეც გვინდა რომ მოხდეს რედაქტირება. ავირჩევთ მაგალითად, მოდი ავირჩევთ ეს ფოტო, მას მაგალითად GIF გაფართოების. ნუ ამის შემდეგ თუ დავაჭერთ ნაჩასს, ის ავტომატურად გადავა უბრალოდ GIF ფორმატში და თუ ჩვენ გვინდა უბრალოდ სურათის ზომების შესვლაც, შეგვიძლია დავაჭეროთ ვპერედ და გადავალთ შემდეგ პარამეტრებზე. ნუ აქ ავირჩევთ სურათის ზომას, რა ზომებიც გვინდა რომ დავაყენოთ სურათზე. ასევე გააჩნია სხვა ფუნქციებიც, შეგიძლიათ მიანიჭოთ სურათს და დავაჭერთ ნაჩატს. ნუ როგორც აქ დაემატა ერთი იგივე სურათი, მაგრამ ეს არის უბრალოდ GIF ფორმატში და ნებისმიერი სურათის გადაყვანა შეგიძლიათ თქვენ სასურველ ფორმატებში. აქ გვაქვს რამოდენიმე ფორმატი, ასევე გვაქვს 20 ანუ სხვა ფორმატებიც, რომლის გამოყენებას რა თქმა უნდა შეგიძლიათ. მოკლედ ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურებისათვის.